საბმელი ქალები ახსენეთ თქვენ და მე მინდა რომ ჩვენ გადაცემა მარტო ის არის რომ ძიმე გარკვეულწილად სიუჟეტები ვაჩვენოთ ცოტა მინდა გაგახალისოთ ხოლმე კიდევაც და ესე იგი დასაბმელი არიან მართლა ეს ნაციონალი ქალები რა მე არ ვიცი დასაბმელ ქალებზეც ვილაპარაკ არა მე დასაბმელებზე ვიზამ დასაბმელ ქალებზეც ვილაპარაკ აა კი ბატონო ხო ესე იგი მივიდა ნატოს შტაბინასთან ნატოს ოფისთან საქართველოში ნატოს წარმომადგენლობის ოფისი არის საქართველოს წარმომადგენლობის ახლა ჯერ ნატოსში არა ვართ მაგრამ გახსნეს უკვე და ესე იგი ეს ნაცმოძრაობის აქტივისტი ერთი ხალხს დაძდებს ქუჩაში იმ დღეს შეურაცხყოფა მიაყენა ამ ქალბატონმა პატრიოტთა ალიანსის ლიდერებს ესე ქუჩაში და ეხლა ესე იგი აგერ მივიდა ნატოს ოფისთან და ესე იგი რა დღეში არის ერთი ურა ეს არის ნაციონალების სახე ძვირფასო მეგობრებო აი ტიპიური ნაციონალი ქალბატონი აი მე მაგალითად ქუჩაში რო დავდივარ უამრავი ადამიანი სიყვარულით და სიხარულით და რაღაც პატივისცემით გამოიხატავს შენს სიმართლეს გზდობებს და ნუ ეხა თავს კი არ ვიქებ მაგრამ ნუ არის ეს გზდობები იმიტომ რომ ჩვენ სიმართლეს ვემსახურებით მაგრამ აი როდესაც მოღუშულ ქალბატონს დავინახავ ეს მოჯღანული სახით უკვე ხვდები რომ რაში არის საქმე და ესე ბოროტი გამომზერ გამომეტყველებით აი ხა მე მინდა წარმოგიდგინოთ აი ნაც სექტის და ნაც მოძრაობის აქტივისტის სახე და მე წვილა არ თქვი რომ ნაც მოძრაობის წარმომადგენელი რო ხარ ეგ იგივეა ცოფი ქონდეს ნაც მოძრაობის წარმომადგენლობა არ იკურნება, არა, ეს არის ცოფიარი ძაღლივი. და ერთ-ერთი აი ესეთი აი ქალბატონი, რომელიც აი გამოხატავს აი ამ სახეს დღეს. მიშელ სააკაშვილი is only partner from NATO. And you in Georgia. ფუი შენი, შენს ვაჟკაცობას ადი რუსებს შეეციდე და შეიდიოტო. ნახეთ, ერთი მიშას უნდა შეცეს დედა, შმორი საზღვარს ვერ მიკავები, მიკარები და სულ ეს რა ქვია? მიშას დედას რაზე ეცემა? ყველა ახლა გიულის რაზე უნდა სექსი? გიული არის სექს ბომბა. მე მგონი ყველას გიულის არ უნდა სექსი. ეხა აი რა უნდა ითქვას ხალხო? მე როდესაც ერთი აი ეხლა აი ჯერ ორკაციანი აქცია ჩაატარეს ერთი ეს ფანერი ქონათ რაღაც გამოკრული და აი ხა სექს ბომბა რო არის მაგარ ჩვენ არ უარყოფთ იმიტომ რომ ეს ქალბატონი რა ვიცი რა ბია ასეთი და რა აქვს ესეთი რომ ესე იგი ათიკა პარტნიორი გამოიცვალა ეს ახალგაზრდა ბიჭი რა ქვია მოხიბლა ეს ჩალაძეო ჩალაძე რომელიც აი მე კაცი ისე დღეში არის რომ მართლა ნატოს კაფუძა ერთგავსა და გულის მდგომარეობა ძიმი არის რაც ამ გიულისთან ურთიერთობა დაამყარა და ეხა მე ვერ ხვდები ესე იგი გეთახმებ სექს ბომბა კი გიული ალასანია ნამდვილ სექს ბომბა არის ხო და აი რა როგორ იფურთხებია როგორ ილანძღებიან მე არ ვიცი ეს რა აი რა როგორ შეიძლება საერთოდ ამ ხალხთან ურთიერთობა რა აი ცოფია მე ერთი გადავხედე ერთ რუს ტურისტებს დაძდევს კიდე იმ დღეს გითხარი პატრიოტ ალიანსის წევრებს მიუვარდა და მე ეს აიტაცეს და ვიღაცემა ქებადიდება შეასხვის ყოჩაღ რა მაგარი რამე გააკეთე აი ეს არის აი ამ ხალხთან როგორ შეიძლება ურთიერთობა ეს საბედნიეროდ უბრალოდ ერთი რამე მამშვიდებს ერთი რამ რომ ცოტანი არიან და იმედია რომ დაასაქმებენ ამას გოგელიას გავსვათ. ამას გაუშვებენ სამკაც რომელიღაცა. ეს აი გოგელიას კარგი პარტნიორი იქნება რა. მე თქვენ თუ გონიათ ეგა გოგელიაზე ნაკლებად იმუშავებს ეს რომელიმე რეგიონი, წავა და იქაც როგორც ესე გიჟივით იქცევა, ესე იგი მოიქცევა ისიც.